Rochamul diodi, da vina chirurgul gama condat. Apasi de bisacli dan, meschekebi, debnen grave, da mi condat me vet peniskel. Ustat metris manzil dan da vina chiru apasi de bisacli dan gama condat omrebi am formianet. Chamoit anes orgobeshi da alagesta mere moguianebit kidev gait anes vet penis mimartulebit. Tumsa poliția mșenobidan ar gamoitana Evgeni Aprasidzis guamida i sahtan ertat daitsva. Gavida sotakhani da erti shemovarda sakhshi da adila tsaiqo da metki ratgindat da isao. Araperio isetio da mere meore erti romeligats shemovidnen da iso gochas tvis undodato. Ese gi gochas gadaapares turme is adilam kudari egonat, magram am dros ekims gausintia da nu arario sum kudario da mere gadauqaniat imaze vertalyots. Kocha Aprasidze tsotskhali gadarcha, magram art cinastari gamozieba da art sasamartlo ar daintereseebula tu ratom khonda umdzimesi cirilobebi Kocha Aprasidzes, ara tsetskhlsas roli aramed tsivi iaragit miqenebuli. Kidev erti egret tsodebuli Adiela Omekh Aprasidzes daapares, romelits სახლიდან ოდნავ მოშორებით მეზობლის ღობესთან ეგდო. გამოძიების მასალები იგი წინააღმდეგობის გაწევის დროს მიღებული ჭრილობებით დაიღუპა. ირმა აფრასიძე ის მოწმეა, რომელიც გამოძიების ამ ვერსიას თავდაყირა აყენებს. იგი ამბობს, რომ მან დაინახა, როგორ მოხვდა პოლიციელებს სპეცოპერაციის დასრულების შემდეგ ომეხ აფრასიძე. იგი ამბობს, რომ ყველაფერი ამ საბძლიდან დაინახა. Როგორც კი მიწყნარდა, უფრო მიწყნარდა ეს როლი ხმა გამოვედი ჩემი სახლიდან და შემოვედი აი ამ საბძელში, იმიტომ რომ აქედან უფრო ჩანდა ეგეთ მიმდებარე ტერიტორია, სადაც ეს სპეცოპერაცია ტარდებოდა და ვიყურები აქედან. და დავინახე, როგორ გამოიყვანეს ომეხი ქვედა ეზოში, თავისი მოძრაობით მოდიოდა, არ ეტყობოდა იმას არაფერი, რომ ან დაჭრილი იყო, ან დაშავებული რითიმე. ოღონდ გაკავებული ჰქონდა ხელები. ჩაიყვანეს გზაზე. ცოტა ხანში ატყდა იქ სროლა. 20 წუთის მერე უკვე გამოვედი ამ საბძელიდან, მაგრამ სანამ ეზომდე მივაღწევდი, დავინახე იქ ხელმარცხნივ ქუჩაში, ტალახში ეგდო მკვდარი კაცი, ადიალა ჰქონდა წაფარებული. გვამი, რომელსაც პლედი ჰქონდა გადაფარებული, ომეხ აფრასიძე აღმოჩნდა. იმ ტრაგედიის დროს მე აქ არ ვიყავი. Როგორც გავიგე ამობეთურების შესახებ, მე მეორე დღესვე ჩამომედი სვანეთში, როგორც ოჯახის წევრი და ჭერის უფალი, მე ვარ გოჩა შმაკი და ომეხის დედაშვილი. არ ვიცი, როგორ აღწერო, თუ ადამიანს ეს არ დაინახა, ისე აი მას შეიძლება ადამიანს ვერ გადმოსცეს. სხეული იყო დაფლეთილი, ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით. აი ძალიან ბევრი ცეცხლსასროლი, აი სხვადასხვა, მე არა ვარ პროფესიონალი და არ ვიცი, მაგრამ სხვადასხვა ეტყობოდა გვამს, რომ იყო სხვადასხვა ცეცხლსასროლი არაღიდან ნასროლი. ერთი ჩირკმელთან გამოიკვეთებოდა ერთი ჭრილობა ძალიან დიდი ზომის და იყო დანით დასერილი გვამი მარჯვენა მხარეს. ორი ფილტვის ორი, ისე ნუ ნეკნები იყო დასერილი მარჯვენა მხარეს და გუნკების დაცილება ჰქონდა. გამოძიება არ დაინტერესდა თუ რატომ აღმოაჩნდა ცივი იარაღით მიყენებული ჭრილობები ომეხ აფრასიძის გვამს, არც იმით დაინტერესდა, არსებობდნენ თუ არა ამ ოპერაციის თვითმხილველები. გამოძიებამ არ დაკითხა არც ერთი მოწმე, რომელიც ოფიციალური ვერსიის საწინააღმდეგო ვერსიას გამოთქვავდნენ, თუმცა გამოძიება ვალდებული იყო შეესწავლა საქმის ყველა მხარე. შუბლზე ნაცრასრული იარაღით მიყენებული ჭრილობა ყვიმალის ძვალთან და გამოსული იყო საძილე არტერიასთან. და რაც შეეხება კიდე არ ვიცი ეს მე როგორ გადმოგცეთ, აი მარჯვენა მხარზე აი იღლიასთან იყო აი დაფლეთილი, ნუ არ ვიცი ეს როგორ უნდა მოესარხებინა, როგორ უნდა გაკეთებულიყო, ეს აბსოლუტურად იყო გამოფლეთილი იღლია. ეს ომეხ აფრასიძის ტანსაცმელია, რაც მას სიკვდილის დროს ეცვა. შესაძლებდა თუ არა ასეთი დაზიანებები და შულზე ცეცასროლი იარაღით მიყენებული ჭრილობით ომეხ აფრასიძე თავისი ფეხით გადაადგილებას. და თუ ვერ შეძლებდა, რატომ აღმოჩნდა იგი შემთხვევის ადგილიდან ასე შორს? ექსპერტიზის ჩატარების მოთხოვნით ჩვენთან არავის არ მოუმართავს, არც იმაზე არავის არ მოუმართავს, რომ კანონიერების ფარგლებში მოხდა თუ არა ეს სპეცოპერაცია. და ჩვენი მოთხოვნაც, რაც შეეხება ექსპერტიზაზე, ჩვენთან განხორციელებულიყო ორი სატელეფონო ზარი, ну, ესეთი მუქარით არ გაბედოთ ექსპერტიზა, არანაირი ექსპერტიზა თორემ ცოცხლებსაც დაკარგავთ.
როცა აფრასიძეების სახლი ცეცხლის სახლში იყო გახული და შე ვინი აფრასიძე ცხედარი ეწოდა. მინისტრი გია ბარამიძე სვანქალებს ამ დროს კუბდარით გამასპინძლებას თხოვდა. რამდენად აღფრთოვანებულიც არ უნდა ყოფილიყო მინისტრი აფრასიძეების ამოჟლება დაპატიმრებით, ყველაფერ ამასთან ერთად მაინც ამაზრზენი იყო კუბდარის მქალებისათვის მოთხოვნა. მისი ქმრები და შვილებიც რამდენიმე მეტრის მოშორებით მისი ბრძანებით უკანონოდ ყავდათ დაკავებული. სპეცოპერაციის დღეს სოფელ ეცერში რამდენიმე ათეული მამაკაცი დააკავეს. ისინი საბარგო მანქანებით გადაიყვანეს სამეგრელოში და მხოლოდ მომდევნო დღეებში გაათავისუფლეს. ისინი თავს არიდებენ ამ წარე მოგონებების საჯაროდ გახსენებას. ყველაზე წარე მოგონება კი ამ ისტორიაში აფრასიძეების ოჯახის ყველაზე პატარა წევრისგან, ომე ხაფრასიძისაგან მოვისმინეთ. სოფლის მარა კომუნალური სახლიდან ერე კიდე არის და იმაზე რომ აუდიოდით მაშინ ის დავინახეთ რომ ბიძა ჩემი გამოათრიეს კარებიდან და იქ გზის პირას დააგდეს. მე ფეხი და ბიჭეს კერძზე და ისე მოაგლიჯეს ის საბა და მე ჩვენ გვითხრეს რომ წოდით არ შეიძლება მოგის ნახვა. თითქოს და დანაშავეთა შეპყრობის მიზნით ჩატარებული სპეცოპერაციის დროს სამართალდამცავებმა ჩაიდინეს შემზარავი დანაშაული. მათ დახვრიტეს ომე ხაფრასიძე, შემდგომ გაძარცვეს. ოდნავ მოგვიანებით მის ძმას შმაკი აფრასიძეს შინაგან საქმეთა სამინისტროში წინ დაუწყეს ნაძარცვი ნივთები, მიაყენეს ფიზიკური შეურაცხყოფა და დაემუქრნენ. თუ ის არ აღიარებდა ლევან კალაძის გატაცებაში მისი ოჯახის მონაწილეობას, მათაც ომე ხაფრასიძის გზას გაუყენებდნენ. ქუთაისის საოლქო სასამართლოში ჩატარებული ეგრეთ წოდებული პროცესი ეს იყო მეორე სპეცოპერაცია განხორციელებული აფრასიძეთა ოჯახის წინააღმდეგ, როდესაც სამი სრულიად უდანაშაულო ადამიანის წინააღმდეგ გამოტანილი იქნა უმკაცრესი განაჩენი, რომლითაც კოჩა აფრასიძეს საჯარო 20 წლით, ხოლო შმაგი აფრასიძეს 18 წლით თავისუფლების აღკვეთა. რეალურად მოცემულ საქმეზე არ ჩატარებულა არც წინასწარი და არც სასამართლო გამოძიება. არც წინასწარი და არც სასამართლო გამოძიების დროს კოჩა და შმაგი აფრასიძეები არ დაკითხულა მიუხედავად იმისა, რომ მათ არ უსარგებლიათ უმილის უფლებით. კოლეგიის მიერ გამოტოვებული იქნა პროცესის მთელი ეტაპები. ბრალდების მხარის მტკიცებულებათა გამოკვლა ფაქტობრივად არ მომხდარა. არ დაკითხულა ეგრეთ წოდებული დაზარალებულების და მოწმეების აბსოლუტური უმრავლესობა. დაცვის მხარეს საერთოდ არ მიეცა შესაძლებლობა წარედგინა მტკიცებულებები და ეს ეტაპიც გამოტოვებული იქნა. არ ჩატარებულა პაექრობა, სადაც ადვოკატები იტყოდნენ დაცვის სიტყვას, განსასჯელებს არ ათქმევენ საბოლოო სიტყვა. თითოეული ჩამოთვლილი დარღვევათაგანი ცალკე აღებული განაჩენის გაუქმების საფუძველს წარმოადგენს. მოსამართლებმა თვითონ ჩაიდინეს სისხლის სამართლის დანაშაული, მათ არათუ დაარღვეს და ფეხქვეშ გათელეს კანონის ყველა მოთხოვნა, არამედ არც მეტი, არც ნაკლები გააუპატიურეს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსი. Thank you.